დღეს გადაცემა ექიმებში. ზაფხული და ჯანმრთელობა. რჩევები ექიმებისგან. დღეს მოისმენთ რჩევებს იმისთვის, რომ შვებულება გაატაროთ იქ, სადაც დაგეგმეთ და არა ექიმის კაბინეტში. რა საფრთხის შემცველია ბუზის საკვებზე? ყველაზე საშიში გადამტანი და უფრო მეტი დაავადების გადამტანი არის ბუზი. როგორ უნდა დავიცვათ ბავშვების ზაფხულში არსებული საფრთხეებისგან? ნინი ჩიკვილაძის საზაფხულო რჩევები მშობლებს. რა შეიძლება გახდეს უსიამოვნო სუნის მიზეზი? ნახეთ, როგორ აღმოუჩინა დათო ექიმს პირველადი დახმარება ნინი ბადურაშვილმა. ეს სასიამოვნო ჯერ არ გავცოცხლებულა ცხოვრებაში. მითხარი, როგორია შენი ძილის პოზა და გეტყვი რა გაწუხებს შენ. კიდე ძილი კი არა, უძილობა ახსენ შენ ჯანმრთელობაზეც უგდავლენასთან. ამაძინებს რა ხალხი არა ხარ. გიგი ადამაშვილის სტუმრად ექიმებში და სიურპრიზი ნინო ექიმს. დღეს ნინოს დაიბადების დღეა. მოემზადეთ, ექიმები იწყება. გამარჯობა, ეს არის გადაცემა ექიმები და დღეს მე ნინო დათო და ლევანი ამ საზაფხულო სტუდიიდან თქვენთვის საინტერესო სამედიცინო საზაფხულო თემებზე ვისაუბრებთ. ზაფხული დასვენების სეზონია და იმისთვის რომ ეს დასვენება შევირგოთ, სიფრთხილე არ გვაწყენდა. დღეს მოისმენთ რჩევებს იმისთვის, რომ შვებულება გაატაროთ იქ, სადაც დაგეგმეთ და არა ექიმის კაბინეტში. ასე რომ მოემზადეთ, ექიმები იწყება. გადაცემის ამ ნაწილს სტუმრის გარეშე ნამდვილად ვერ დავიწყებთ, მას ძალიან საინტერესო შეკითხვა აქვს ჩვენთვის მომზადებული. მიესალმეთ მომღერალი ნინო ჩხეიძე. გამარჯობა ნინო. ვა, რა მაგარია. მოდი გამოგაჩვენოთ. ჩემი ძაი, ჩემი საყვარელი ხილი. ძალიან დიდი მადლობა. საზრდოდან ესვი. მოკლედ, ეხლა მიირთვი ვახმაროს წყალი და გითხარი რა შეკითხვით მოხვედი ჩვენთან. ანუ ეს ბუზების თემა ძალიან აქტუალურია და დედაჩემი ისო დარბის ხომ არა, აი ბუზი არ დააჯდეს ყრის ყველაფერს და მაინტერესებს რომ მართლა მავნია ბუზი რომ დააჯდება და ბავშვი არ შეჭამოს ბუზი ხوار დააჯდნენ თუ გაგეშებულია და მართლა მავნია თუ არ არის. ძალიან საინტერესო შეკითხვა და რაც ვთქვი ძალიან აქტუალური. ის გემრიელი საჭმელები რომელიც ჩვენ გვიყვარს მაგალითად ნესვის აზამთრო, ნუ ყველანაირი ხილი, ასევე ძალიან კარგი ძალიან უყვარდა მოსწონთ ბუზებსაც. სამწუხაროდ ბუზი ნამდვილად ავრცელებს პათოგენებს, რომელსაც ჩვენი ჯანმრთელობის დაზიანება შეუძლია. მაგრამ თუ საკვებზე ბუზი დავინახეთ, უნდა შეგვეშინდეს არა თვითონ ბუზის, როგორც ესეთი, არამედ იმის, თუ საიდან შეიძლება მოფრინდეს, ან მანამდე სად იჯდა. სანამ ბუზი ჩვენს თებზე დაждდება, როგორც წესი, მას მანამდე გაცილებით მეტი დრო აქვს ხოლმე გატარებული სანაგვეზე, ცხოველის ლეშზე და უამრავ სხვა პობად ნარჩენებზე. ზუსტად ამ ნარჩენებზე ჯდომის შედეგად ბუზის საცეცებზე პათოგენები და პარაზიტები გადადიან. შემდეგ ეს ყველაფერი ჩვენს თებზე ხდება, ზუსტად იმ მექანიზმით, რომ ბუზი დაждდა ამ თებზე. თუმცა ეს ყველაფერი ჯერ კიდევ არნიშნავს, რომ როგორც კი ბუზი დააჯდება საჭმელი, მაშინათვე უნდა გადავაგდოთ. ზოგი პროდუქტი ისეთია, რომ ირეცხება, სუფთავდება და ბუზის რამდენიმე წამიანი დაждდება, მას ვერაფერს დააკლებს. მაგრამ ბუზებთან დაკავშირებით არსებობს კიდევ ერთი რამ, რაც ბევრმა არ იცის და უნდა იცოდეს აუცილებლად. პათოგენების გარდა ბუზი ჩვენს საკვებზე ტოვებს საკუთარ ფეკალიებსაც და ნერწყს. ფეკალიებსაც. და რა შეიძლება დაგვემართოს? აი თქვა თუ ძალიან დაბინძურებული ბუზი დააჯდა. პირველ რიგში და ესეთ გავრცელებული რაც ბუზები თურცელდება, ეს არის ნაწლავთა ინფექციები და კიდე შეიძლება ძალიან ესეთი იშვიათი ინფექციები გავრცელოს, რაც იყო თქვა ან ლეშზე ან ამ ნაგავსაყრელზე, საიდანაც მოდის, იმიტომ რომ როდესაც ჯდება ესეთი ტიპის საკვებზე, ინელებს, ანუ ამ საკვებს იღებს თავისივე ნერწყვით. შესაბამისად, თუ ცოტა დიდხანს შეყონდა, ძალიან მალევე აკეთებს ამის დამუშავებას და ნერწყვით გამოღებულ საკვებს იქვე აკეთებს კუჭის მოქმედებას. ანუ ეს მარტივად რომ წარმოედგინო, ჩვენს თებზე ან საკვებზე გულსაცირებს ეს. ჩვენი მეგობარი ბუზი და ნუ კუჭის მოქმედებასაც იქვე ასრულებს. და პატარა ტუალეტიც აქ მოწყობილი. საშინერება. ანუ ერთად გულზე შევა ყველა. არ უნდა დააჩეს ბუზები. მოკლედ გადამტანი მწერები, რა თქმა უნდა, არის, დაავადები გადაქვს კოღოს, რაღაცა ბზიკებს ასე შემდეგ, მაგრამ ამაში ყველაზე საშიში გადამტანი და უფრო მეტი დაავადების გადამტანი არის ბუზი ზაფხულის პერიოდში და ყველაზე ხშირი, იმიტომ რომ რაოდენობრივად ძალიან ბევრია და ყოველთვის არის ისეთ ადგილზე, სადაც არის საკვები. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ თუ ბუზი დაჯდომის მომენტშივე დავინახეთ და მაშინვე აუქნიეთ ხელი, ის ასეთ მოკლე პერიოდში საკვების დაბინძურებას ვერ მოასწრებს. ესე იგი მართალი ყოფილა ძეჩენ.
ერთი წამით დამჯდარი ბუზი, რომელსაც აქ ხედავთ. არამედ ის არის პრობლემა, რომელსაც ვერ ხედავთ და ჩუმად აქვს ამას ძალიან დიდი დრო გატარებული ჩვენ საკვებზე, თეფშზე. ცოტა კი შეგაშინეთ, მაგრამ ეხლა მოგცემთ რჩევებს ამაგერად, თუ როგორ შეიძლება ამ რისკებს რო თავი ავარიდოთ. პირველ რიგში უნდა გვახსოვდეს, რომ საჭმელი არასოდეს არ უნდა იყოს ესეთ ავახტილი. საკვები უნდა იყოს აუცილებლად დაფარული, განსაკუთრებით საკვები, რომლის გარეცხვაც შემდგომში არ ხდება და შეუძლებელია მაგალითად დაჭრილი ხილი. ერთი წუთითაც რომ გადიოდეს ზაფხულში მithumetes არ უნდა და გავიწყდეს რომ ესეთი თავახტილი საჭმელი არ უნდა დავტოვოთ. ბუზი არ არის ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ზაფხულში საკვებთან გაცილებით უფრო ფრთხილად უნდა ვიყოთ ვიდრე წელიწადის სხვა დროს. ახლა არ დავიწყებ სხვა საკვების ჩამოთვლასაც, მაგრამ გახსოვდეთ რომ ზაფხულში ჩვენი საკვები ყველაზე უსაფრთხოდ მხოლოდ მაცივარშია. სახლში ფანჯრებზე და აივნისკარზე გააქვს დამცავი ბადეები გაკრული? კი, მაქვს. აი, ეგეც ძალიან კარგი მეთოდია. კარზე არ მაქვს და ფანჯრებზე მაქვს. აი, კარზე თუ არ გააკეთებ აი ესეთი სტუმრები გეყოლა. აი ეები შეიძლება სახში ყავდეს მე. გამოგვარ. ავიღო. აუცილებლად. და კიდევ რაც ყველამ უნდა გავითვალისწინოთ, ეს ის არის რომ ჩვენი საცხოვრებელი ადგილების სიგლივი რა თქმა უნდა ნაგავი არ უნდა დავტოვოთ, არ უნდა დავყაროთ, მოუფრთხილდეთ უნდა გარემოს, ბუზი მიდის უბრალოდ იქ სადაც არის ნაგავი და თუ ჩვენს ქალაქებში და სოფლებში ნაგვისაგან გავათავისუფლებთ, რაც უნდა იყოს და იმედი მაქვს ასეც მოხდება, ბუზების რაოდენობაც პროპორციულად შემცირდება. ასე რომ დავიცვათ უნდა სისუფთავე არა მარტო სახში, არამედ გარემო შევინაჩნოთ და არ გადავყაროთ ნაგავი იქ სადაც ნაგავსაყრელი არ არის. ეს ორი ბუზი შეინახე. ძალიან მომეწონა. და საკვები რომელიც გინდა რომ სხვა არ აიღოს დაასხობე ეს ბუზები და დატოვე ის. აი თქვენ საერთოდ მეგია დატოვე რომ არავინ არ არის. არავინ არ შეგის. არასასრული სტუბარი თუ მოგივა. თავარი კლასმასის ბუზი ნახე. რო არ გინდა რომ აჭამო. რო გია რომ მალე წავიდეს. საზავთოს ინებე. არა მადლობა. ნინო ძალიან დიდი მადლობა ამ ზაფხულის საღამოს ჩვენთან სტუმრობისათვის. იცი რასაც აკეთე პირველს როცა დღეს სახლში ბრუნდები? კი, ხელს უქნებ. აი დარჩენ. აი დარჩენილ კარებზეც უნდა გააკეთებინო წერებისგან დამცავი ბადე. აი მაგ ბადით ჩაკეტვის შემდეგ კი რაც სახლში დარჩება აბატონო. ავი მარჯო. ცოტა ხანში ექიმებში ნინი ბადურაშვილი და პირველადი დახმარება სიმღერის თანხლებით. დღეს ჩვენ იმ საფრთხეებზე ვსაუბრობთ, რაც შეიძლება ზაფხულს ახდეს თან. ასეთი საფრთხეებისგან რა თქმა უნდა არის ბავშვები არიან დაზღვეული. ამიტომ ექიმები ჟურნალისტმა ნინი ჩიკვილაძემ ვიდეო მოგვიმზადა, რომელიც ამ შესაძლო რისკებს გაგვაცნობს. საფუძან ერთად ბავშვების თამაშის, ოჯახური პიკნიკებისა და ხიარულების დროც მოდის. ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ ზიზგულზე დიდი დროის გატარებას გარკვეული რისკებიც ახლავს თან. მაგალითად. მაშინაც კი როცა გარეთ ძალიან არცხელა თუ სათამაშოების მოედანს მზე ადგას, სასრიალოების ზედაპირი შეიძლება 71 გრადუსზე მეტადაც კი გახურდეს. ამიტომ სანამ თქვენს ბავშვს ნებას დართავთ რომ ჩამოსრიალდეს, კარგად შეამოწმეთ მისი ზედაპირი, რომ ბავშვს ზურგი არ დაეცოს. არავის უყვარს, როდესაც მწერები კბენენ. ეს განსაკუთრებით არ უყვარს ბავშვებს. როცა ტბის პირასთან ჭაობიან ადგილას გადიხართ, გახსოვდეთ, რომ თქვენ შულს უნდა ეცვას გრძელ სახელოებიანი მაისური და გრძელი შარვალი, იმისთვის, რომ კანი დაიცვას მწერებისგან. ასევე გახსოვდეთ, რომ არსებობს ბუნებრივი საშუალება წერებისგან თავ დასაცავად. ეს არის ევკალიპტის ზეთი. თუ ბავშვ წერებმა მაინც უკბინეს, ყურადღება მიაქციეთ, რომ ნაკბენი ადგილი ჭუჭყიანი ხელებით არ მოიქავონ, რადგან ნაკბენი შეიძლება ღია ჭრილობად იქცეს და მასში ინფექციაც კი შეიტანოს. რა არის ყველაზე ხშირი საზაფხულო საფრთხე? ეს არის დეჰიდრატაცია, ანუ გაუწყვავანება. ბავშვები მეც თამაშობენ, შესაბამისად მეტ ოფს გამოყოფენ, რაც ზრდის რისკს გაუწყვავანებს. თუმცა ამის მოგვარების მეთოდი არის ძალიან მარტივი. უნდა მიიღოთ რაც შეიძლება მეტი წყალი და მიიღოთ ისეთი საკვები, რომლებსაც აქვს წყლის შემცველობა. ასეთი არის საზამთრო და ნიახური. ასე რომ, გაერთეთ და იყავით უსაფრთხო. წავედით. ნინის დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. ჩვენ კი მოდით ცოტა გაუწყლავანებაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან საშიში პრობლემაა. სიცოცხლისთვის საფრთხესაც კი წარმოადგენს და შეიძლება გაუწყლავნება ადამიანის გარდაცვალებით დამთავრდეს. ლევან, მოდი ვასწავლოთ მშობლებს გაუწყლავნების ნიშნების ამოცნობა. ამ მდგომარეობის ადრეული ნიშნებია პირის სიმშრალე და ჩვეულებრივზე უფრო ნაკლები შარდვა. თუ ბავშვი მოცულობით იმაზე ნაკლებ შარდავს, ან თუ იმაზე უფრო იშვიათად შარდავს ვიდრე ჩვეულებრივ, ეს ნიშნავს რომ ის დეჰიდრირებულია, ანუ გაუწყლოვნების პირას არის.
და ამ შემთხვევაში უკვე უნდა დავიწყოთ ზრუნვა იმაზე, რომ ბავშვმა მეტი სითხე მიიღოს. რა შეეხება უკვე გვიანდელ ნიშნებს, ესენია დაღლილობა და ტუჩების დასხდომა. თუმცა არსებობს კიდევ ერთი სიმპტომი, რომელიც ძალიან მარტივად შეგვიძლია ვნახოთ. ჩვენი კანი საერთოდ არის ელასტიური, ხო? თუ ხელს მოუჭერ და გაუშვებთ, ის ელასტიურობა თუ შენარჩუნებული აქვს, მაშინათვე გადასწორდება. როდესაც გაუწლოვნებულია ბავშვი, ხო? ძალიან ადვილად შეიძლება ვნახოთ ტურგორის დაქვეითება, ქვია ამას სამეცინო ენაზე. მოუჭიმავთ კანს და ხელს რო გაუშვებთ, უფრო დიდი დრო ჭირდება ამ ნაკეცის გადასასწორებლად. ეს უკვე საკმაოდ გამოხატული დეჰიდრაცია არის და თუ ასეთ რამეს შეამჩნევთ, აუცილებლად უნდა მიიყვანოთ ბავშვი ექიმთან. თან ისიც უნდა გახსოვდეთ, რომ ძლიერი გაუწყვანების დროს სისხლის მოცულობა მცირდება, ამ დროს მთელი გულ-სისხლძარღვთა სისტემა გადატვირთულ რეჟიმში მუშაობს და თქვენ განიცდით ისეთი სიმპტომებს, როგორიც არის დაბალი წნევა, აჩქარებული გულისცემა, აჩქარებული სუნთქვა, მაღალი ტემპერატურა სხეულის. ყველაზე მძიმე შემთხვევებში შეიძლება უკვე გამოვლინდეს ბოდვა ან გონების დაკარგვა. ხშირად ბავშვები და მოხუცები წყურვილს ვერ გრძნობენ და წყალს საერთოდ არ სვავენ. ამიტომ თქვენ უნდა გაუწიოთ მეთვალყურეობა, რომ მათ რომ წარწყუროდეთ, წყალი მაინც დალიონ. არ უნდა დაგვავიწყდეს კიდევ ერთი ჯგუფი, ეს არის ორსული ქალები. ორსულები მართლა ძალიან კარგად ჰიდრირებული, ანუ კარგად უნდა იყვნენ შევსებული წყლით, იმიტომ რომ გაუწყლობა შეუძლია საკმაოდ მძიმე პათოლოგიებამდე მიგვიყვანოს, მაგალითად ნაადრენმშობიერობამდე და ასე შემდეგ. საფხულის თვეებში ორსულებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ადეკვატურად წყლის მიღება. მთელი დღის განმავლობაში უნდა მცირე ულუფებით წყალი მივიღოთ. იმდენი ვილაპარაკეთ წყალზე, რომ მომწურდა და მე მგონი ყველაზე კაი აზრი იქნება, ეს თითო ჭიქა წყალი ჩვენს დავლიოთ. აჰა. სიამოვნებით. თქვენ შეგიძლიათ სხვათა შორის სანამ ექიმებს უყურებთ, წყალი მიირთვით, თან მით უმეტეს საფხულის წყლის აღამოა და საფხულში წყლის მოხმარება ბევრად უფრო მეტი უნდა იყოს, იმიტომ რომ დანაკარგვის პროპორციულად ბევრად მეტია. სოთახანში ექიმებში რა იწევს უსიამოვნო სუნს პირიზღრუში? აბა, ვის რა გეგმები გაქვს საზაფხულოდ მითხარი? სად მიდიხარ? მთაში, ზღვაზე? კონკრეტულად დაგეგმილი არსა და არ მოხს წასვლა, მაგრამ როგორც კი დრო გამომითავისუფლდება, მთაში წავალ, ზღვაზე წავალ, ყველგან წავალ. ასე რომ ლევან, შენს კი რა ხდება? ჩემი გეგმების შესახებ ჯობია ჩემ შვილებს ვკითხოთ, იმიტომ რომ სადაც იმათ უნდა წასვლა, მაინც იქ მომიწევს და ისე მთაში მირჩევნია ყოველთვის, მაგრამ მაინც ზღვაზე მიწევს ხოლმე წასვლა. ისე მეც შენს კლუბში ვარ გაწევრიანებული, მამების კლუბში. დაჩაგრული მამების კლუბში? Ну, თან დაჩაგრული არა ვარ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ორიენტირებული ვარ მათ სურვილებზე და ვცდილობთ ისე რომ ავეწყოთ ერთად ერთობლივად დაგეგმოთ. ანუ რამდენს არ უნდა ვისაუბროთ ახლა გეგმებზე, რაღაცა პერიოდში ზღვის პირეთში მაინც აღმოჩნდებით სავარაუდოდ სამივე. ძალიან კარგი. თანაც ყველა იმაზე ვთანხმდებით, რომ ზაფხული მაინც მართლაც კარგია. როგორც ვიცით, ჩვენ დღევანდელ სტუმარს ზღვაზე დასვენების გეგმები აქვს და ჯობია რომ თვითონ მოგვიყვეს. მიესალმეთ მომღერალი ნინი ბადურაშვილი. მადლობა რომ მოხვედი დაგიქი. როგორ მიდის ზაფხულის დასვენება და ცხელი დღეები? ჩვენივრა. ჩვენივრა, ძალიან კარგი. ჩვენ ვიცით რომ გიყვარს ზღვა, ზაფხული დასვენება, მაგრამ ჯერ არ დაგიწყია დასვენება. სამწუხაროდ, როგორც ჩვენ. ხო, სამწუხაროდ ისეთი გრაფიკი მაქვს. რო ჯერჯერობით არც კი ვიცი როდის დავისვენებ. ეს გრაფიკზე ჩვენთან მოიწუწუნდა. არ მეძინა გუშინ და ესეთები ჩვენთან არა. არა, თქვენ ვერ შეგეძლებთ ალბათ. ძალიან მინდა რომ ზღვაზე წავიდე. ძალიან მინდა და თან ზღვაზე რაღაც კონცერტებიც იგეგმება. ეს მუშაობა დასვენების რეჟიმი ქვია მაგას ხარ რა შენ მოგვიყევი. ბოლომდე დასვენება არა. კონცერტი გექნება ესე. კონცერტი მექნება, კი. დიდი მადლობა რომ დაგპატიჟე, აუცილებლად. აი, კონცერტი და მუშაობა თუ თავი დავანებოთ. სურვა მიდიხარ, ალბათ სურვა გიყვარს, ხო? სურვა, სურვა ძალიან მიყვარს და კარგად სურავ. კი. მოკლედ მივხედავთ იმისა, რომ სურვა ბევრმა ადამიანმა იცის. სტატისტიკა მაინც ძალიან შემაშფოთებელია. სოფლიოში წლის განმავლობაში 1,200,000 ადამიანი იხრჩობა წყალში. ეს ნიშნავს, რომ ყოველ წუთში 2 ადამიანი ასრულებს სიცოცხლეს წყალში დახრჩობით. და მე მინდა ერთი რამე ვთქვა, რომ თუ თქვენ ფიქრობთ, რომ კარგად ცურავთ, ეს იმას არნიშნავს, რომ შეგიძლიათ ადამიანის გადარჩენა, იმიტომ რომ ის კიდე სხვა რაღაცაა, იმიტომ რომ აი ყოფილი ასეთ შემთხვევაში, რომ დაძმა დაუხრჩვია და ახლობლ შევა დედამ დააღწა შვილი, იმიტომ რომ ინსტინქტი არის თვით გადარჩენის და გეკაჩება ქვემოთ, იმიტომ რომ შეიძლება ის ადამიანები უფრო ხშირად იხრჩობიან, ვინც ცურვა კარგად იცის ან გონიერო კარგად იცის, იმიტომ რომ ვინც არ იცის ცურვა, დათო დამეთანხმება. რომაცაოში ნამდვილად არ გაბედავს შეხოს. ხშირად ადამიანის გადაჩენა შესაძლებელია, მაგრამ ამისათვის აუცილებელია რომ იქვე აღმოჩნდეს მეორე ადამიანი, ვინც პირველადი დახმარების აღმოჩენა შეუძლია და იცის ის წესები, როგორ უნდა დაეხმარო ადამიანს ესეთ კრიტიკულ მდგომარეობისას. ნინი, მზად ხარ, რომ დღეს ისწავლო ადამიანის გადაჩენა?
Сватаж, если сети CSBR, ты только сколько знаешь на хиек, или вы зашли с хирят мокрого хометва, с маграм, залин, ищу я татру, вимем. Практика. Сорат, и соде сам, дахмара без гаца его, да, мы с нам дулат, сапутулен, соде начал дебат, а нам друг, сратка он да. Паника, хлопс хомет, а нам ола перста, ола и бнева хомет, а мы там. А мы CSBR с аула, залин, дидим, не шнул бак, им таро, и тхела, че излева, могут сесть шансиру, а дам я с тисоцкле ячук. Ту адамиан специалური კურსები არ აქვს გავლილი და ნასწავლი არ აქვს პირველადი დახმარების აღმოჩენა, მათთვის რეკომენდებულია რომ მხოლოდ გუნკერდის კომპრესირებით შემოიფარგლონ და არავითარ შემთხვევაში არ შეეცადონ პირის პირთან მიტანით ჩასვლა. ეს ფილმებში ჩანს ეფექტურად და ამ კოცნის მერე პირველად შეუყარდა და ეს ყველაფერი ფილმშია ეფექტური და შესაძლოა ამ ხელოვნური სუნთქვით არც ეფექტური იყოს იმ ადამიანის შემდგომი გაგრძელება და ბედიღვალი ასე თქვა. Амто гули стимулиრება უფრო მარტივია და სასიცოცხლო ფუნქციებისთვის უფრო მნიშვნელოვანია და ჯობია მთელი ყურადღება გადავიტანოთ გულის მუშაობის სტიმულირებაზე ვიდრე ხელოვნურ სუნთქვაზე. ეს შეიძლება გააკეთოს სპეციალისტმა ექიმმა. ექიმების საგამარისათაურ სტუდიაში ერთი მომაკვდავი გვჭირდება. და რადგან სურო არ ვიცი მწირავ. სურო არ ვიცი დიდი შანსია რომ შენ დაგემართო ეს ყველაფერი. გულფილტვის მასაჟისტვისაც მზადოა. შეგიძლია გადახვიდე მომაკვდავ მდგომარეობაში. ხო. გეშენია ორი ექიმი და საკაი. Вот она мне с гули учерდება და სხუნთვას წყვეც მის სისხლში საკმარისი რაოდენობით არის ჟანგბადი დარჩენილი იმისთვის რომ მომდენო 10 წუთის განმავლობაში კიდევ იცოცხლოს. აჰა. უბრალოდ პრობლემა ის არის რომ ამ დროს ხდება გულის გაჩერება და ეს სისხლი რომელიც არის ჟანგბადით გაჯერებული ტვინამდე აღარ აღწევს და ტვინი იწყებს კვდომას. ყველაზე მეტად ადამიანის ორგანიზმში უჟანგბადობაზე რეაგირებს თავის ტვინი. ამიტომ ამოცანა ამ შემთხვევაში არის ის რომ ტვინი მაქსიმალურად შევინახოთ ჟანგბადიანი სისხლის მიწოდების პირობებში. და 6 წუთი რო გაქვს. თუ დაინახო რომ ადამიანი გონება დაკარგულია, უკონტაქტოა და არ სუნთქავს ხელი საერთ რბილ ნაწილს ათავსებ ადამიანის გულკერდზე ზუსტად ცენტრში ძუძუსთავის გასწრივ ანუ მკერდის ძვალზე აი დათოზე რო გაჩვენო მეორე ხელს ანუ შენსავე ხელს ადებ ზემოდან და იწებ თანაბარ სწორი მიმართულებით საკმაოდ ძლიერ ბიძგებს ეს ბიძგები უნდა იყოს კარგად დახმული შენი ხედის მიერ და უნდა ხვდებოდე რომ გულკერდის ძვალი საკმაოდ ღრმად ჩადის табла და აწובה გულის კუნთს. ახლა 3-4 სანტიმეტრის ზეწოლა გჭირდება ამისთვის. როდესაც დაშავებულ ადამიანთან მივალთ, პირველ რიგში უნდა შევაფასოთ, არის თუ არა მისი ცნობიერება ნათელი, ანუ არის თუ არა გონებაზე. ამის შემდეგ უნდა გაუსინჯოთ პულსი. პულსის გასინჯვა შეიძლება ძალიან მარტივად, როგორც ვიცით, სხივის არტერიაზე, ყველაზე ცნობილი წერტილი არის, სადაც სინჯავთ ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება პერიფერიაზე პულსი ვერ გავსინჯოთ, იმიტომ რომ ის იყოს ძალიან სუსტი, რეალურად კი პულსი ქონდეს. ამიტომ შეგვიძლია გადავინაცვლოთ და გავსინჯოთ პულსი საძილე არტერიაზე. აი ამ ადგილას ძალიან კარგად შეიგრძნობა პულსაცია. თუ პულსაცია შეიგრძნობა, მაშინ გულის ხელოვნური მასაჟი ადამიანს არ ჭირდება. თუ პულსი არ არის, ვიწყებთ იმას, რაც გასწავლეთ, წუთში 60 კომპრესია უნდა გავაკეთოთ. და არსებობს ერთი კარგი სიმღერა, რომელიც შენ იცი დარწმუნებული ვარ, რომლის რითმით ზუსტად ემთხვევა საჭირო კომპრესიების რიცხვს. ამიტომ მომავალ ექიმებს ამ სიმღერის დახმარებით ასწავლიან ხოლმე ამის გაკეთებას. BGC-ის მიერ შესრულებული ცნობილი სიმღერა Stay in Love. ანუ ჰა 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 ჰა. შეგიძლია გააკეთო მასაჟი. იგივე რიცხვი. აი, აი. Пусти ритм. А, а, а. Stay in the mood. Stay in the mood. Эй, сенсация была, Джера, гавцоцклемула цхоребаши, ძალიან დიდი მადლობა. Шენ ნამდვილი მეგობარი და მაშველი. Музыкальный гадарчена. Махери! ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში სტუმრობისთვის. იმედია, შენ ამის გაკეთება არასოდეს არ დაგჭირდება. ყველაფერი კარგად იქნება, თუ დაგჭირდება. გონებაში გაიხსენე სიმღერის ეს რითმი და ეს მოგცემ საშუალებას, რომ სწორად სიმღერით გადაარჩინო ადამიანის სიცოცხლეს. მე მგონი კარგად ჩავატარეთ სამაშველო. გადასარევად გავუწოდე, არ ვიცი, დარი რა კარგი იყო, მინი ძალიან დიდი მადლობა. ცოტა ხანში ექიმებში. Ромел позицияში ძილი როგორ გავლენას ახდენს ჩვენს ჯანმრთელობაზე? სპეციალური სტუმარი გიგი ადამაშვილი. ჩვენი დღევანდელი გადასება მთლიანად ეძღვნება მის აღმატებულება ზაფხულს. ზაფხული მზესთან, ზღვასთან, გართობასთან, მხიარულებასთან ასოცირდება, მაგრამ 100% დადებითი ნამდვილად არაფერი არ არის და მათ შორის რასაკვირველი არ ზაფხული. ერთ-ერთი ნაკლებად პოზიტიური საკითხი, რასთანაც ზაფხული ასოცირდება, არის
უსიამოვნო სუნი. ამ ყუთებში დამალულია სამი რამ, რაც შესაძლოა ადამიანის ხეულის უსიამოვნო სუნის მიზეზი იყოს. ეს ისეთი დეტალებია, რაზეც არ თქვენ და არც ის ადამიანები, რომლებიც ახალ ტელევიზორს უყურებენ, არასდროს დაფიქრებულან. არა და სწორედ ესენი შეიძლება იწოვდნენ უსიამოვნო სუნს, რაც დამეთანხმებით ძალიან შემაწუხებელია. რა თქმა უნდა. დარწმუნებული ვარ, ყველანი ვიცნობთ ერთ-ერთ ისეთ ადამიანს, ვინც ძალიან სუფთაა, ვიცით რომ ყოველდღიურად იღებს შხაპს, იცავს სუფთად, მაგრამ ის ისხეული მაინც გამოყოფს რაღაც სპეციფიურ უსიამოვნო სუნს და ეს ნამდვილად არაკომფორტულია. დღეს გავიგებთ სწორედ რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი. მაშ ასე, რა იმალება პირველ ყუთში? უსიამოვნო სუნის პირველი მიზეზი შეიძლება იყოს კეტოზი. კეტოზი არის ორგანული ნივთიერება და აგიხსნით რა კავშირი შეიძლება ჰქონდეს მას სუნთან. როგორც ხედავთ, ამ ყუთში იმალებოდა ისეთი პროდუქტები, როგორიც არის თევზი, საქონლის ხორცი, კვერცხი. ყველა ეს პროდუქტი ძალიან სასარგებლოა და აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისათვის. მაგრამ თუ მხოლოდ ამისაგან შედგება თქვენი რაციონი, ეს შეიძლება სხეულის უსიამოვნო სუნის მიზეზი გახდეს. საქმე ისაა, რომ ადამიანის სხეულისთვის აუცილებელია ნახშირწყლები. ნახშირწყლები შედის ხილში, ბოსტნეულში, რძეში, სიმინდში და ტკბილეულში. თუ ჩვენი ორგანიზმი საკვებიდან საკმარისი რაოდენობით ვერ იღებს ნახშირწყლებს, მაშინ ის იწყებს ორგანიზმში არსებული ცხიმის და კეტონური სხეულების დაშლას. ეს კეტონური სხეულები ფორმირდებიან ჩვენს ღვიძლში, მაშინ როდესაც ჩვენს სისხლს შაქარი აკლია. როგორც იცით, შაქარი ენერგიის წყაროა და თუ საკმარისი რაოდენობით შაქარს არ ვიღებთ, ენერგიის ალტერნატიულ წყაროს სწორედ კეტონური სხეულები ქმნიან. კეტონებს აქვს მოტკბო, ხილის მსგავსი სუნი. როცა ორგანიზმი კეტონების დაშლას იწყებს, ეს სუნი მძაფრდება და ბევრად უფრო სუნიანი ხდება ადამიანის შარდი და მისი ამონასუნთქი ჰაერი. შესაბამისად, თუ შეგიმჩნევიათ, რომ პირიდან ცუდი სუნი ამოგდით, მიზეზი შეიძლება იყოს სწორედ ის, რომ ჭარბ ცხოველურ საკვებს ღებულობთ, მაგალითად თევზს, ხორცს ან კვერცხს, რაც ახლა მაგიდაზე არის წარმოდგენილი და არ მიირთმევთ ან ნაკლებად მიირთმევთ ხილს და ტკბილეულს. ამ პრობლემის გადაჭრა მარტივად შეგიძლიათ, შეცვალეთ თქვენი საკვები რაციონი. გახადეთ ის, რაც შეიძლება მრავალფეროვანი, მიამადეთ მას ნახშირწყლები და სუნის პრობლემაც მოიხსნება. თან ზაფხულია და ხილზე და ბოსტნეულზე უკეთესი დამეთანხმებით, რომ რა უნდა მივირთოთ. ეი, ნამდვილად გემრიელია, თან ცივა შეგვიძლია მივირთოთ, თან ძალიან სასარგებლოა და სუნსაც ებრძვის როგორც ჩანს. შემდეგი რა გვაქვს, ნინო? ო, აქ ისეთი რაღაცებია, რაც ზუსტად ვიცი, რომ ძალიან გაგიკვირდება. აბა გვანახეთი რა არის? გაგვაკვირვეთ. აქ არის შხაპის შემდგომი რიტუალი, ეს არის საშრობი და პირსახოცი. ასევე საბავშვო. ეს უსიამოვნო სუნთან რა კავშირია? აქამდე ვიცოდი რომ შხაპი პირიქით აცილებს სუნს და კოტე აქ შხაპის მიღების აუცილებლობაზე არ ერთლაპარაკე შხაპი უნდა მიიღოს და საფუძვი რამოდენიმეჯერ არსებობს ერთი გავრცელებული შეცდომა რასაც შხაპის შემდგომ ბევრი უშობს ხოლმე რაც უსიამოვნო სუნს იწვევს წარმოიდგინეთ რომ ავდექი დილას ძალიან გვეჩქარება ცხელა წყალი გადავივლეთ უცებ გადავიცვით ასაცმელი და გავიქეცით სახლიდან რაც შეიძლება მარგავ მაგრამ ადეკვატურად არ გავიმშრალეთ გონია რომ ამ დროს სუფთა ვართ მაგრამ ისეთ ნაწილებში მაგალითად საზარდულის იღლიების კერდის ქვეშ თუ დარჩა ეს ნესტი და არ გაიფშრალა კარგად. ამ შემთხვევაში ეს შეიძლება სწორედ რაღაც უსიამოვნო სუნის მიზეზი გახდეს მომავალში. და სხვათა შორის მარტო სუნის კი არა, სოკოს ბაქტერიების საყვარელი ადგილია ესეთი ზონები, ნესტიანი. ამიტომ დაბანის მერე მთელი სხეული და განსაკუთრებით ინტიმური ზონები მშრალი სუფთა პირსახოცით კარგად უნდა გავიმშრალოთ, რაც შეიძლება. და ფენი რა შუაშია ტანის გამშრალებას? სხვათაშორის ფენის გამოყენება შეიძლება სხეულის გასაშრობათა და ძალიან სტრაფი გზა არის ეს, იმიტომ რომ თუ პირსახოცით კარგად ვერ შევიშრეთ, ცოტა ოდნავ ძალიან ცხელზე არ უნდა დავაყენოთ ფენი და შევიშრალოთ, ის ძალიან კარგად გამოაშრობს სწორედ აი ესეთ ინტიმურ ადგილებს. და დიდი მკერდის ქონე ქალებს, როგორც თქვით, შეუძლიათ რომ კერდის ქვეშაც კარგად გაიფშრალონ, იმიტომ რომ ეს ის საკმაოდ ოდნავია. აი საბავშვო ტალკი არის გადასარევი საშუალება ამისთვის, რომ იქ სიმშრალე შევინარჩუნოთ, როგორც პატარა ჩულბავშვებს უყრით ხოლმე აი პამპერსის საზარდულის ნაკეთებში ესე გადასარევია მოზრდილებისთვისაც. და ბოლოს ნახოთ რა გვაქვს მესამე ყუთში. ეუ. აჰა. ეს არის წამლები. გაგიკვირდებათ, მაგრამ გარკვეულ მედიკამენტებს შეუძლია უსიამოვნო სუნი გამოიწვიონ. განსაკუთრებით ორი სახის წამალს შეესწევს ეს უნარი: ანტიჰისტამინებს და ანტიბიოტიკებს. ანტიჰისტამინები ის წამლებია, რომელსაც ალერგიის დროს ვიღებთ ხოლმე და ანტიბიოტიკები ანთებასთან, ბაქტერიულ ანთებასთან საბრძოლოდ გამოიყენება მოგეხსენებათ. ანტიჰისტამინური პრეპარატები პირის სიმშრალეს იწვევს და ზედმეტად მშრალი პირი უსიამოვნო სუნს წარმოქმნის ხოლმე. რაც შეეხება ანტიბიოტიკებს, მათში შემავალ ნივთიერებებს შეუძლიათ ადამიანის შარდი, ოფლი და ამონასუნთქი ჰაერი უფრო სუნიანი გახადონ. შეიძლება შეგიმჩნევიათ კიდე, როდესაც ანტიბიოტიკების მიღების შემდეგ ოფლიანდებით, ოფს საკმაოდ ისეთი მძაფრი დამახასიათებელი სუნი აქვს ხოლმე. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იმას არნიშნავს, რომ ეს წამლები არ უნდა მივიღოთ, თუ
ჩვენ ქიმის დანიშნულებით ვიღებთ საოცილებლად უნდა მიიღოთ ჩვენ ბოლომდე ამ დანიშნულებას. უბრალოდ როდესაც წამლების მიღების შემთხვევაში უსიამოვნო სუნის მომატებას შევნიშნავთ, არ შეგეშინდეთ და იცოდეთ, რომ ეს შეიძლება წამლის გამო იყოს. და წამლის მიღების შეწყვეტის შემდეგ ისე ყველაფერი ნორმას დაუბრუნდება. ჩადგება ნორმაში. და უფრო მეტი ჰიგიენის უნდა მოექცეთ ალბათ საკუთარ თავს ესეთ შემთხვევაში. აუცილებლად. მოკლედ ეს იყო ის სამი ძირითადი მიზეზი, რის გამოც შეულ შესაძლებელია დაბანის და ჰიგიენის ნორმების დაცვის შედეგადაც კონდეს უსიამოვნო სუნი. ახლა უკვე ამის შესახებ იცით და ისიც იცით თუ როგორ უნდა გაუმკლავდეთ ამ ყველაფერს. იმას ვამბობ, რომ ყველაზე მაგარი თანამშრომლები მე მყავს მეთქე. გაიგეს, რომ ცოტხალ მურიგე ვიყავი, საერთოდ არ მძინებია და დღეს матраსი დამახვედრეს პირდაპირ სტუდიაში, ასე რომ თქვენი ნებართვით კავკოტრიალდები. უფ, რა კარგია. დიდი მადლობა. არა, მართლა ძალიან კარგი თანამშრომლები გყავს ლევან მაგაში, ნამდვილად არ შეგეკამათებით, მაგრამ ეს матраსი მთლად მარტო შენი ძილისთვის და მოსვენებისთვის არ მომიტანია მე აქ. მას ლაპარაკო. ეს იმისთვის არის, რომ მაყურებელს ვაჩვენოთ, როგორ პოზიციაში ძილი, როგორ გავლენას ახდენს ჩვენს ჯანმრთელობაზე. რა გულუბრყვილო ვარ მე კიდე მეგონა რომ ჩემზე ზრუნავდით. Ну, ნაწილობრივ. იცი ძილი კი არა, უძილობა ახდენს ჩვენს ჯანმრთელობაზე ცუდ გავლენას და დამაძინეთ რა ხალხი არა ხარ თქვენ წაიყვანეთ გადაცემა. ისე რომელია შენი საყვარელი საძილე პოზიცია გვაჩვენე? არ ვიცი, როცა მძინავს არაზრუს არ მახსოვს ხოლმე რა პოზაში ვარ და ასე რომ. და როგორ იძინე? როგორ იწყებ ეგ მაგარი შოჰო? გვერდზე მიყვარს ხოლმე წოლა ესე გულაღმა ვერ ვიძინებ მაიზა. რომელ გვერდზე? მარცხენა გვერდზე. ყველა ვიცით რომ დაძინების და გაგვიძების პოზიციები არასდროს არ ემთხვევა ერთმანეთს. მეცაც მეტყვიყოთ ეს ზოგჯერ ადგილებიც არ ემთხვევა ერთმანეთს. კი, დაძინების და გაგვიძების დაძინების და გაგვიძების ადგილები არ ემთხვევა ხშირად. ყველაფერი ხდება ცხოვრებაში. მოკლედ, ყველას გვაქვს ჩვენი საყვარელი პოზიცია. ზოგს უყურს გუზურგზე წოლა, ზოგს მარჯვენა გვერდზე, ზოგს მარცხენა და ზოგჯერ საერთოდ ჩამხობილი მაგალითად მუცელზე, ჩემი საყვარელი პოზიცია ესეთია მაგალითად. დღეს ჩვენ შევეცდებით აგიხსნათ თუ თქვენი საყვარელი საძილე პოზიცია რამდენად სასარგებლო ან მავნებელი ჯანმრთელობისათვის. ამაში კი სტუმარი დაგვეხმარება, მიესალმეთ მეგა შოუ X ფაქტორის ფინალისტი გიგი ადამაშვილი. და როგორ მოტრასი დაგახვედრეთ სტუდიაში? ძალიან კარგი, თან ძილი მაკლია დღეს. ნუ დაი შენს უცენაზეთ გაახარ ბევრი ენერგიას ხარჯავ, დღეს შეიძლება წამოწვე ეთერში. გვაჩვენება რომელია შენი საყვარელი საძილე პოზიცია? ძალიან სასწილად მძინავს, სიმართლე რომ გითხრათ, ამ ხელს ყოველთვის ესე ბალის გვესდებ. და ამ ხელს ბოლომდე ვშლი და თავი მაქაა ეს შეტრიალე. მავნეა. საინტერესო პოზიციაა დამეთანხმებით. როგორ შეიძლება ასეთ პოზიციაში დაგეძინოს ადამიანს, რომ მე წარმოსადგენია? მანერად ვერ ვიცი. პირველ რიგში მინდა გითხრა, რომ ეგრეთ წოდებულ матраზზე ლეიბზე ფული არ უნდა დაგენანოს ადამიანს, იმიტომ რომ შენი ცხოვრების დაახლოებით 30% ატარებ მასზე, ასე რომ матраზი უნდა იყოს აუცილებლად კომფორტული. ახლა რაც შეეხება იმ პოზიციებს, რომელ პოზიციაშიც ვიძინებთ ხოლმე, საერთოდ გავრცელებული აზრია, რომ მარცხენა მხარეს წოლა გულისთვის კარგი არ არის. აი ასე წოლაზე ზოგიერთი ამბობს, რომ მაინც კარგი არ არის, იმიტომ რომ შეულის მასის გარკვეული ნაწილი გულს აწუებავ და გულს უჭირს ასეთ პოზიციაში თავის ფუნქციის შესრულება, თუმცა მეც არ ვეთანხმები ამას ნამდვილად. საქმე ის არის, რომ უნივერსალური წესები ამ საქმეში არ არსებობს, ინდივიდუალურია და გემოვნების საკითხია, ვისაც როგორ უფრო კომფორტულად უყვარს ძილი, ასე ვთქვათ, შეუძლია იმ პოზიციაში იყოს. თუ გულზმა რა აწუხებს ადამიანს, მარცხენა გვერდზე წოლა კარგი აზრია, იმიტომ რომ კუჭი, რომელიც შედარებით მარცხენა მხარეს მდებარეობს ადამიანის ორგანიზმში, კუჭიდან აღარ ხდება საკვების და კუჭისვენის ამოტყორთნა საკლაპო. ასეთ პოზაში, როდესაც მარცხენა მხარეს წევს ადამიანი, კუჭის აღლაპავზე დაბლა ამოთავსებული და კუჭის წვენი ზემოთ ამოღწევას ვეღარ ახერხებს. განსხვავებით მარჯვენა გვერდზე წოლისგან, როდესაც მარჯვნივ ვარ გადაბრუნებული, ხელსაყრელი პოზიცია იქნება იმისთვის, რომ კუჭის წვენმას აღლაპავში ამოაღწიოს, აი კარგად ხედავთ ამ სურათზე. როდესაც თქვენ წევ ხართ, ბალიში უნდა დაიდოთ ბეჭებს ქვეშ და კისრის ქვეშ, რათა თქვენი გულმკერდის ზონა იყოს შედარებით შემაღლებული კუჭთან შედარებით და ამ დროს კეთრად მცირდება იმის შანსი, რომ თქვენი კუჭის წვენი საღლაპავში მოხდება და გულზმარვა შესაბამისად შემცირდება. აი, თუ გულზმარვა გაწუხებ, შეიძლება დამატებითი ბალიში დაიდო კისრის ქვემოთ. არ მაწუხებს საბედნიეროდ. კარგია, რომ არ გაწუხებს, მაგრამ ყველაფერი წინა აქვს, ჩალის დაბრუნება ცხოვრებაში, შეიძლება შეგაწუხოს. ესე კისრის ქვემოთ ერთ დამატებით ბალიშით ხდება თავის ოდნავ ზემოთ წამოწევა, ასე რომ რეფლექსი თუ გაწუხებ, ნამდვილად კარგი პოზიციაა იმისთვის, რომ ტკბილად დაიძინოთ. მარცხენა მხარე გავარკვიეთ. მოდი ახლა გავიგოთ მარჯვენა მხარეს ძილი, ვისთვის არის მიზანშეწონილი. ზოგჯერ მაღალი არტერიული წნევა, დიაბეტი და სხვა დაავადებები იწვევს გულის პრობლემებს, რომელსაც ექიმები გულის უკმარისობას ეძახიან. გულის უკმარისობის დროს ზოგჯერ გულის ზომაში იზრდება და ძალიან უჭირს მუშაობა. თუ მარცხენა გვერდზე დაწვევით, როგორც ახლა გიგი არის ამოკოტრიალებული, გადიდებული გული შესაძლოა ნეკნებსა და გულმკერდის ძვალ შორის მოიჭყლიტოს და საკმაოდ დიდი დისკომფორტი შექმნას, რადგან ისედაც დარღვეულ სისხლის მიმოქცევას კიდე მეტ დისკომფორტ შეუქმნის. მოკლედ, თუ გული გაწუხებთ, მარცხენა გვერდზე ძილს მოერიდეთ,
სხვა შემთხვევებში კი მარცხენა გვერდზე წოლა შეიძლება სასარგებლოც კი იყოს. მოდი ეს ყველაფერი ახლა თოთა უფრო გავართულოთ და საქმეში უფრო მეტი ბალიში ჩავხრთოთ. თუ ფეხების პრობლემა გაქვთ, გეღლებათან გისივდებათ ხოლმე ფეხები, კარგი იქნება რომ ღამით ფეხების ქვემოთ ერთი დამატებითი ბალიში რომ ამოიდოთ. აი მაგალითად ერთი თავის ქვეშ რა თქმა უნდა და ერთი აი ესე დიახ. უბრალოდ აი ამ პოზიციაში ასეთ შემთხვევაში სისხლის მოდინება კიდურებიდან ცენტრისკენ ასე თქვა უფრო გარდულებული იქნება. თუ გულძმარვას გაწუხებს და ფეხების ვარიკოზული ვენების და თუდაც არის შეიძლება საქმე ჯობია რომ საავადმყოფო სატოლზე მოთავსდე, მაგრამ მაიზამა ეს კარგად აღარ ჩაგეძინება. თუმცა ეს ძალიან კარგი მეთოდი არის. თუ აი ფეხებში სიბძიმის შეგრძნებას გრძნობ ადამიანი, ძალიან კომფორტული პოზა არის, სასიამოვნოც არის. მაშინ თუ იგრძნობ შვებას, აი თითქოს ეს სიბძიმის შეგრძნება ადვილად მოიხსნება ხოლმე. რაც შეეხება სახსრებით დაავადებულ პაციენტებს, მათ პოზიციასთან დაკავშირებით საკმაოდ დიდი დისკომფორტი აქვთ ხოლმე. ოზას ვერ პოულობენ საწოლში ისეც რომ ტკივილი არ ქონდეთ ამ შემთხვევაში შეიძლება აი ესე მუხლებს შორის აი ესე ჩაიდო ბალიში და გვერდზე გადაბრუნების დროსაც ეს სახსრები ერთმანეთს არ მიედება და უფრო კომფორტული იქნება შენ ძალიან კარგად გამოგდის ეს ყველაფერი ძალიან კარგად გვაჩვენებს რამე განათლება და კურსები ხო არა გავლილი მატრასზე სწორი წოლით თავის და ტალანტი აქვს სხვათა შორის ბალიში მაშინას დაგეხმარებათ როდესაც ზურგის ტკივილი გაწუხებთ ერთი ბალიში წელის ქვემოთ კომფორტულად ცოტა ქვემოთ ჩამოწიე კიდე თუ გვერდზე წევხართ ხოლმე მუხლებს ხრით წევთ ოდნავ ზემოთ კერდისკენ აი ესე და ფეხებს შორის შეგიძლია ჩაიდო ესეთი ბრტყელი ბალიში აი ესე ეს ჩვენი ორთოპედიისთვის ასე ვთქვათ ხერხემლისთვის და სახსრებისთვის საკმაოდ ისეთ მოხერხებული პოზა არის თუ ზურგზე გიყვარწვალა მაშინ ბალიში უნდა დაიდო მუხლებს ქვემოთ და წელს ქვემოთ ესეთი პატარა ზომის შედარებით ბალიში ხეს ძალიან არაკომფორტულია მაგრამ აი წელის ნადრეკი სადაც არის იქ შეგვიძლია დაბრგოლებული თქვათ აი პირსახოციან რაღაც ესეთი გამოვიყენოთ რომ ოდნავ ზემოთ წამოწიოთ წელი ეს დამატებითი საყრდენი იქნება ხერხემლისთვის და დილით უფრო კარგ ხასიათზე გაიღვიძოთ ვინც უჩივის ხრინვას მათთვის ზურგზე წოლა არ არის მაინცდამაინც რეკომენდებული. გაწუხებთ შენ ხრინვა? არა. მაშინ დაწექი როგორც გინდა. ისე ხრინვას რა თქმა უნდა ის ადამიანები არასოდეს უჩივიან, ვინც თვითონ ხრინავს. მათი ოჯახის წევრები არიან ცოტა შეწუხებული. მაგრამ გძინავს და ხრინავ თუ არა ძალიან იციო. ხედა თუ შეწუხებულები არიან, მაშინ უნდა ვაიძულოთ ისინი რომ გვერდ უჯიკო და გვერდზე დაწვნენ. ყველაზე ხშირი ფრაზა, რასაც ცოლები ქმრებს საწოლში ეუბნებიან, თუ იცით რა არის? გადაბრუნდი. გადაბრუნდი. მე თქვენ ნებართვით ისევ ზურგის ტკივილზე გავაგრძელებ თუ შეიძლება. ვისაც ზურგი აწუხებს, მათთვის ყველაზე ცუდი იდეაა მუცელზე წოლა. შენ გაწუხებს ზურგი, არ გაწუხებს, ისეთი პოზა დაგვიხატე რა პოზაშიც გძინავს, რომ ამდენად არაფერი არ გაწუხებს და ძალიან კარგი. მუცელზე როდესაც წევართ, ზურგი ან ხერხემალი უფრო მეტად იტვირთება. მაგრამ თუ სხვანაირად დაძინებას ვერ ახერხებ, მუცლის ქვედა მხარეს თეზოებთან შეგიძლიათ ბალიში დაიდოთ. ჩვენ ხერხემალზე დატვირთვას უფრო შეამცირებს ესეთი პოზიცია და ამ დროს თავის დასადებად რაც შეიძლება დაბალი ბალიში უნდა გამოვიყენოთ, მაღალი ბალიში არ არის სასურველი ამ დროს. თუ მუცელზე წევართ, რაც უფრო მაღალზე გაქვს თავი, მით უფრო გეტკინებათ ზურგი, ასე რომ ბალიშიც უნდა იყოს შედარებით დაბალი, როდესაც მუცელზე წევართ. ნინო, ვიცი რომ საძილე პოზიციები ყველაზე პრობლემულია ორსული ქალებისთვის. შეგიძლია გითხრა საუკეთესო პოზიციები რომელია, თქვა ორსული ის უფრო მეორე მესამე ტრიმესტრში. ხო, რა თქმა უნდა, როდესაც უკვე მუცელი დიდია ორსულებისთვის, ერთადერთი იდეალური პოზიცია მართლაც არის მარცხენა გვერდზე წილი. იმიტომ რომ ორსული ქალი დიდი მუცლით, რა თქმა უნდა, ზურგზე ვერ დაწვება. ამ დროს ძალიან დიდი დატვირთვა მოდის საშილოსნოზე და შინაგან ორგანოებზე ამ გადიდებული მუცლის გამო. დიაფრაგმაც მაღლა ადის და სუნთქვაც გვიჭირს. ასევე გამორიცხულია, რა თქმა უნდა, მუცელზე წოლაც მოგეხსენებათ, ხა მუცელს დაბავშვ ვერ დააწვევი. რაც შეეხება მარჯვენა გვერდზე წოლას, ამ შემთხვევაში არ არის დიდად სასურველი, იმიტომ რომ გარკვეული დისკომფორტი შეუქმნას ბავშვს და ასევე თქვენს ხელს ამ გადიდებული საშილოსნო აწובה ხოლმე ამ შემთხვევაში გადაგროვენას და ხშირად იწვევს სტას ანუ შეგუბებას ქვემო კიდურებში. საუკეთესო პოზიცია მაინც მარცხენა გვერდზე წოლა და დარწმუნებული ვარ რომ ყველა ორსულისთვის თავის დაუნებურად მოდის რომ ამ პოზიციას ირჩევენ და უკეთესად გრძნობენ თავს როდესაც მარცხენა გვერდზე წვანან. მოკლედ ძილის პოზიციას ძალიან დიდი გავლენა აქვს თქვენი ძილის ხარისხზე. თავარია დრო იყოს მაგისთვის რომ დავიძინოთ. Ну, თუ დროს ვიპოვნით, მაშინ შევარჩიოთ სწორი პოზიციები და დავიძინოთ სწორად. ძალიან დიდი მადლობა ლევან გიგის იმისათვის რომ კარგი პრეზენტაცია მოგვიწყვეთ. ძალიან კარგი პოზიცია აქვს შერჩეული ჩვენ სტუმარ ძილისთვის და თან ორიგინალური მაყურებელმა იქნება მოსინჯოთ კიდევაც ესეთი პოზიცია. აი ეს ხელის პოზიცია იყო ძალიან ორიგინალური. კი, განსაკუთრებულად. თავარია მეორე ხელი იყოს გაშლილი. ეს არის თავარი ნიუანსი ამ პოზიციაში. თქვენ კი არ დაგავიწყეთ რომ ყოველ დღე მინიმუმ 8 საათი მაინც უნდა გეძინოთ, იმიტომ რომ ძილი სასარგებლოა და აუცილებელია. აქვე ძალიან დიდი მადლობა კომპანია Humanity Georgia-ს ჩვენთან თანამშრომლობისთვის და მეგობრობისთვის. მოკლედ გავიგეთ რომელია საუკეთესო საძილე პოზიცია. დღესვე ცადეთ ეს ყველაფერი, გამოიყენეთ ჩვენი რჩევები, ექიმები კი ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის. ოღონდ დამშვიდობებამდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გვაქვს. გიგის უნდა უთხოვოთ დახმარება. გიგი მზად ხარ? მე თქმა უნდა. დავიწყოთ? დავიწყოთ. დავიწყოთ.
შენ შეიძლება გეგონანე რომ შენი დაბადების დღე დაგვავიწყდა. მნიშვნელოვანი თარიღი არ დაგვავიწყდა და ასე. ლამაზი დღე. აბა. რანათელი მზეა. იმიტომ რომ დღეს ნინოს. დაბადები დღეა. რაც ვიცი, ვიცი. ამი 4. ამ ულამაზესი ტორტისათვის ძალიან დიდი მადლობა საკონდიტრო ასორტის. მოგიმზადეთ ერთი სურპრიზი. გვინდა რომ სულ ლამაზი დასვენებული მშვენივრად გამოიყურებოდე და ეს საჩუქარი ზუსტად ამ ყველაფერს ემსახურება. ორკაციანი საგზური ლოპოტაზე 2 დღის. მაგარია. მოდი ჩვენ ტორტი დავწეროთ. ეხა ექიმები კი ზუსტად ეთიკური გემძლობით ახავს.